აი დაიწყო სკოლა. და რაზე მეხმარებიან ხოლმე მშობლები, ხო, აი რა მივა ტოდორო, შეუსო ორგანიზმი, აი ხა შემოდგომა იცით როგორი კრიტიკული ზონაა და იმუნიტეტი გაუძლიერო ზოგადად, რომ აი უკეთესად ისწავლოს. ჩემო ძვირფასო მშობლებო, ყოველთვის როცა გაიფიქრებთ შევსებაზე, პირველ რიგში იფიქრეთ გაწმენდაზე. იმიტომ რომ ზაფხულგამოლილები ჩვენ 1000 ახალი პარაზიტი და დაუკითხავი სტუმარი შემოვიდა უკვე ორგანიზმში. ნუ ბავშვებთან კიდევ უფრო კრიტიკული ზონა, იმიტომ რომ იქ ძალიან რთულია კიდევ ამის დაცვა, ხო? ამიტომ კარგად გაწმინდეთ ბავშვები, სრულფასოვანი ანტიპარაზიტული წმენდა ჩაატარეთ და აი მერე კი ბატონო, შეავსეთ. პირველ რიგში ცილოვანი კვება, ომეგა-3 ტვინმა კარგად რო იმუშაოს, ვიტამინები, მინერალები და მერწმუნეთ, ხო? ამ შემთხვევაში უკვე იმუნიტეტიც გაძლიერდება და ბავშვებიც უკეთესად ისწავლიან. ყველაფერი ჯობია სწორედ ამ მიმდევრობით.